მოგესალმებით. დღეს მინდა გაგაცნოთ ერთი კარგი მანქანა, ცელკა, 2.3 კომპრესორი, რომელსაც მოვაიხა ჩვენთან და მივდივართ აქედან გელაშვილი პერფორმანსში, დავანასტროიკოთ. ჩვენ უბრალოდ დინოსტირავთ გელაშვილი პერფორმანსში, დანასტროიგებთ კი, ჩვენ თვითონა დავანასტროიკოთ. გულისხმობ გაზის დანასტროიკებას. გამართული ერთ ხელად გაზზე, ნახოთ რა გამოვა. იმედია საინტერესო ვიდეო გამოვა, ასე რომ ჩავწერ. Money, okay, you for bitches, okay, you get higher than anyone living, okay, you be sipping some presents, you make some prescriptions, you need them like breathing, I get it, you cooler than who be the coolest and mo, but bones got something that you need to know, you were the same as everyone now, only the weak is the popular round, feel like you pop until we come around, get a big one. Okay, table yaks, shkiwi, urmuza tsameti yadu kenia, kveda, zeda I komara moksani rawec, okle shkiwi yak, injektorebi ari shetsvili, ფულერი არის დამატებული. ინჰეიქი არის გაკეთებული კიდე. და გამშვები გაკეთებული მთლიანად კოლექტორი არის, ვრო სტანდარტული რა. 2-3 საყენია, ოღონ თორბებინია ის. რამდენ შეროდები წელიწად? აი, გარვის გამოჩდება უფრო იქ ადგილზე. რაც მეტი. კარგი. ნახოთ ადგილზე რა იქ. ფოტოჩი მივალთ და იქიდან გავაგზავნებ. გადაღები. ნახეთ რა გაიჩითა. ცხოველი. მე რომ ხელად უკინე. ორიენტაციისთვის. ზორმაზადი გამშვები. ძალიან დიდი. კლოში გამოდანილო. ძალიან მაგარი მანქანა. მედია წლემდე სეზონზე ნახოთ. უბრალოდ მოვაწეს. კორონას გამო არ გადაიდო ისიც. კაი დაუბრუნდით ხა დინოსთან. ისკები სწორი რა. აქ თაური ცოტათი ცოტათი ვიბრაცია ეკრა უნდა ჩამოხს და. შეიძლება წავიდეს? არა, წავიდეს ზე არა, ვიბრაცია აფუჭებს იმ როლიკის მაჩებნიკას. სულ რამდენ სტრიალებს? 6 და 2. რაგინა მითხარი. ეხა ერთი დენზიზეც არის თორმე. თუ მეტნი იქნება გას ფეხს უშვებ. გაიგეთ. ნელა საწოა ესე ვთქვა ემატება მაგრამ აი 5000-ამდე რაც ხდება ხო? კი არის ყველაფერი ბედნი 184 საბურავზე და 278 ნიუტონის საბურავზე. აი ხა უყურე კიდე ერთ მინიშნებას მოგცემ. შენ ხა ეს რომ მონიშნე და 10 რო დაამატე ხო? ხო, კი. აა გრაფიკი ისევ აი ეგეთი იქნება, просто ჩამოიძებს ხვევი. ხოდა შენ გინდა ისიც რო ჩამოიძიოს ზედა აღლეთაზე. ხო? ხო. არ ვიცი ხე 10 რას გაძლევს, მაგრამ სიტყვაზე 5.5-დან ბოლომდე მონიშნე და ცოტა მეტი დაამატე რა. ანუ ზევით უფრო მეტად აკვდა საწავე. ამასობა შენ შეგიძლია აი 4500-ის ხვევით ხო მოუმატო რა სადაც ერთი 5 კიდე სიტყვაზე. ხო რა ნახევარი სიტყვაზე ხა ხო თქვენ გიძლიათ 13 კილობიტად რა. გაზე იქნება 7-ით 15-6 არის გაზე, იტყვი შეგეთ. აი, გაზი. სიმეტრია. გეუნებ.
პრინციპი ერთი ჩორტი არის, გინა გაზი იყოს, გინა ბენზინი. Okay, you get higher than anyone living. Okay, you be sipping some presents. You make some prescriptions. You need them like breathing. I get it. You cooler than who be the coolest and mo. But Bones got something that you need to know. You were the same as everyone now. Only the weak to the popular round. წამოვიდით ახლა გელაშვილისგან. 1 საათი მანასტრო იგებდით და მოვიღეთ 6 ცხენის ზალა საფურავზე. რო მივედით გაზზე იყო 182 ცხენის ზალა და 270 ნიუტონი. და ბოლოს ჰქონდა 188 ცხენი საბურავზე და 290 ნიუტონი. და არაუშავს რა შეიძლება ისე რა შედეგი არის. პატრონმა გადაწყვიტა რომ ნაიაროს ბენზინზე. და გაზი უნდა მოიღოთ. ვიცი დაჭირდებათ ტინოს მომსახურება და კარგი რჩევები პროფესიონალისგან. მოგწადეთ. გილაშვილი ტელეფონში. გაზის აპარატურა იყიდება კიდე თევადის და მეს დაჭიდა ზაოლის. ამა გემშვიდობით, მომოარჩეფე და